კვლავა ჩაითვალა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აქტიური საინფორმაციო კამპანიის გაგრძელება და მარათონის გაფართოება როგორც სოფლად, ასევე დიდ ქალაქებში, რადგან რამდენიმე დიდი ქალაქი უკვე პრაქტიკულად 10-15%-ით ჩამორჩება სამიზნეს 60%-იან მაჩვენებელს და მნიშვნელოვანია, რომ ამ ქალაქებში სრულად მოხდეს ვაქცინაციის პროგრამის მოცვა, მათ შორის არის თბილისი, ბათუმი, შედარებით უფრო ნაკლები აცრილია ქუთაისში, თუმცა მნიშვნელოვანია ამ დიდ ქალაქებში ვაქცინაციის მაჩვენებლის და პროგრამების კიდევ უფრო გააქტიურება. რაც შეეხება მწვანე საშვის კონცეფციას, რომელიც არის გარკვეულწილად არაპირდაპირი რეგულირება და სავალდებულო მოთხოვნა რომელიმე ერთი პარამეტრის, რაც აღწერს პირის ეპიდუსაფრთხოების სტატუსს, ეს არის ვაქცინაცია, ეს არის ანტიგენ ტესტირება ყოველდღიურ რეჟიმში, ან PCR ტესტირება 72 საათიან რეჟიმში და ასევე გადატანილი ინფექცია 14 დღიდან 6 თვის ინტერვალში. ამ შემთხვევაში ამ სამი პარამეტრიდან ერთ-ერთი ნიშნავს იმას, რომ პირი შეიძლება ჩაერთოს უსაფრთხოდ ბიზნეს ან სოციალურ აქტივობებში და ბევრი ქვეყანა ამას უკვე იყენებს. ადმინისტრირების ნაწილში მნიშვნელოვანია ის, რომ ვიდრე მოხდება ამ მექანიზმის აღიარება და სავალდებულო სახით ქვეყანაში დანერგვა, აქ საუბარი მაქვს მწვანე საშვის მექანიზმზე, მნიშვნელოვანია ასევე ყველა პირობა იყოს შექმნილი იმისთვის, რომ აღსრულების ნაწილში არ შეიქმნას შეფერხებები და ამან არ გამოიწვიოს ფალსიფიკაცია გარკვეული სახით, გაყალბება ერთი სერტიფიკატის ნაწილში და მეორე დარღვევა იმ წესის, რომელსაც ჩვენ თვითონ დავაწესებთ. ამდენად, ვიდრე ბიზნესი თავად მზაობას არ გამოხატავს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა მომხმარებელი, რომელიც მასთან მივა მწვანე საშვის გარეშე, ვერაფრით ვერ მოხვდება იმ გარემოში, სადაც ბიზნეს აქტივობა წარმოებს და ასევე არ იქნება ზედმიწევნით ზუსტად შრომის ინსპექციის მხრიდან ის მექანიზმები და გარანტიები, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ აღსრულება მოხდეს შესაფერისად, მანამდე ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება მხოლოდ ფორმალობა. ამდენად, ამ გარანტიებზე მიდის ახლა მუშაობა და როგორც კი ჩვენ გვექნება საბოლოო ჩამოყალიბებული სურათი, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება არ დააყოვნებს.